ცოტა გამეთიშა მეთიშება თუ რა ხდება დღეს ლაიფებს მეთიშავენ არ ვიცი მაგრამ ეხლა ამ კითხვასაც მინდა გავცე პასუხი რა ხო დამიშვა მანუჩარმა თუ ვიღაცამ დამიშვა კითხვა რომ თქვენი აზრითო ვინ იქნებოდაო თამარი რომ მოსულიყო ეხლაო და მე ვუთხარი არ ვიცი მეთქი მე რა ვიცი ვინ იქნებოდა თქო და მე თქო ბერი იქნებოდაო გასაპასუხი ამაზე რა ეხლა მაგაზეც ვისაუბროთ რა ბერობა რა არის კარგად ვისაუბროთ მაგაზე. დღესდღეობით რა არის ბერობა? ბერი იცი რა არის? შენ როცა ბერად აღიკვეცები, შენ ამ სამყაროზე უარს ამბობ, ან შენ თავს იკლავ, ფაქტიურად იკლავ. ეხლა უყურეთ. თამარი რო ეხლა მოსულიყო და ამ ცხოვრებისან ვინ იკლავს იცი თავს? ვინ იკლავს თავს იცით? ვისაც ეს ცხოვრება აღარა ინტერესებს, ვაფშე კიდია რა ეს ცხოვრება რა და ქრისტეს უნდა შეუერთდეს. ეხლა უყურეთ. შენ თუ ფიქრობ და თამარი აქ მოვიდოდა ისევ, ანუ თამარის სული მოვიდოდა ისევ აქ, წარმოიდგინე რა ტიპი არის, წმინდანია. და აქ მოვიდოდა ისევ და ისევ მოიკლავდა თავს. აი ეგეთი გონება არ უნდა გქონდეს რა, წმინდანი რო აქ მოვიდეს და ისევ თავი მოიკლას, აბა რისთვის მოვიდა? წმინდანი მოდის იმისთვის აქ, რომ სინათლე შემოიტანოს საქართველოს იმაში ქვეყანაზე და არა იმისათვის, რომ ისევ თავი მოიკლას და გაიქცეს ამ სამყაროს. წმინდანები თავს არ იკლავენ რა, როიცოდეთ რა. წმინდანები მოღვაწეობენ. და ბერობა რა არის იცით? როცა ბერი ხარ, პირსაც იკედავ, თვალებსაც იხუჭავ და მკვდარი ხარ, ამ სამყაროსთვის მკვდარი ხარ. ეხა დღეს რაც არის ტაშბანდურა რო არის იქ უღდლები რომ დასეირნობენ, მონაზვნები რომ დასეირნობენ ერში, ეგ არ არის მონაზვნობა, ეგ მეძავობაა, რო იცოდეთ რა. ეგ არის მეძავობა, იმიტომ რომ შენ მონაზვნად აღიკვეცე, შენ აღარ გეთქმის სიტყვა ერში. პირი უნდა მოიკლწო, ყოველი შენი სიტყვა ერში არის ცოდვა. დააყენებენ და ხან იმ საქმეს აგვარებინებენ ეს მღვდელმონაზვნები, ისინი ეპისკოპოსები ამ მღვდელმონაზვნებს, უბრალოდ ამ მონაზვნებს ხან იმას აგვარებინებენ, ხან რა პრარაბად აყენებენ და ხან რას არაკეთებინებენ ამ საწყალ მონაზვნებს, რომელიც არ არიან გაცნობიერებული საღვთო ჯულში და აკითხებინებენ მარტო იმას, რაც თვითონ აწყობს. მონაზონობა დღესდღეობით მეძაობა გახდა, იცოდეთ რა? ფასი დაკარგა 17 წლის პატარა ბავშვებს, რომ მონაზონად აღკვეცავენ. ბიჭო, რა უფლებით აღკვეცავთ თქვენ 17 წლის პატარა ბავშვებს მონაზონად? ეპისკოპოსებოთ ქვე, მაგარი მისალეწი გაქვთ სახეპირი რა? როცა 54 წლის და 53 წლის დაბლა არ გაქვს უფლება, რომ აღკვეცო ვინმე მონაზონად? ბანძებო, თქვენ ნახეთ რასაც გიზავთ ქრისტე რა. არ გეგონოთ რომ ქრისტეს დავიწყდით რა, არ დავიწყდით, თქვენ მოგაკითხავთ ახლა და გაგასამართლებთ ყველას. ვინც ქრისტეს არ მოუსმინეთ, ხო? და ხალხის არ ცოდნა გამოიყენეთ, სათქვენოთ, ნახეთ რაც მოგივათ რა. ეკლესიები თავდაყირა დააყენეთ. რა ხდება? რატო ტირის? მარიამ, რატო ტირი ხარ? და თქვენ გონიათ რომ ის არა ქვია მოვა წმინდანი თამარი და ბეროთ აღიკვეცება ისე? ეგ ვინ მოგიტანათ ეგ ცნობიერება? გამაგებინეთ რა. კიდე ვიღაც ქვისგან გავიგე ეგეთი რაღაცა. რომ ის მონაზონი იქნებაო და როცა დაუძახებენ მაშინ გამოჩდებაო. შვილო, არ იცნობ თამარს, როცა მაგას ამბობ რა. თამარს რა გააჩერებს სადღაცა იქ დაკუდებულზე, დაკუდებულს და ვიღაცის დაძახილზე გამოვა თამარი? ბიჭო, თამარი თუ ამ ცხოვრებაში რეინკარნირდება, ხო? იცი რეებს იზავს, შენ ვერ წარმოიდგენ რეებს იზავს რა. დაეყუდება იქ სადღაცა და იმას დაელოდება, პატრიარქი როდის გარდაიცვლება? ეს თვითონ სანამ დალაგდება სამყარო, მაშინ გამოვა?
რისთვის გამოვა მაშინ, თუ ყველაფერი თავში დალაგდება, რისთვის მოვა თამარი, რომ გამოჩდეს? თამარი თუ ამ რეინკარნაციაში მოვა, მაშინ ამ სიბნელის წინააღმდეგ იბრძოლებს ისევ, რაც მაშინ იყო. Rato tiris, zuse? Da. Mariami, rato tiris? Eba... Ru arčarte? Kolo arčarte? Davi gale, ra? Mona zno baris satanizmi me ese mkonia, ra? Imetom rom artseti Kristes arundo da es khalki monat daiqenebi, ra magaze laifits mak chatserili, ra? Kristes arsulda monebi, ra? Da mqdari khalki arsulda Kristes, tsotskhali khalki surda da mosuli ak aris chven gverdit. Khoda zalyan kargi sad chans, ar chans? Ara mgonia rom mosuli iqos, ori gamochdeboda. Khoda Kristes ro ustomoda, kho? Monebi, mashin etqoda tsadi da vakhat. Adit ეხა ყველანი დაიყუდეთ ბერება თუ რა. აი ესე ეტყოდა ხალხს და არა იმას, რასაც ასწავლიდა. ცოცხალი ხალხი ჭირდებოდა ქრისტეს და არა ის მონები და მკვდრები. მკვდრები, მკვდრებს, მკვდრებმა მკვდრები დამარხონო, ხო გეუბნება არა და ეგეთები ხართ თქვენც, რა, ვინც მონაზვნად მიდიხართ. გონიათ რომ ქრისტეს კი არე უძღვნით თავს, შილო, ანტიქრისტეს უძღვნით თავს, რომლის სათავეში ძდგას მთელი ამდენი 46 წლის მიღწოებული კაცი, რომელიც ვაფშე გარტყმაში არ არის, რა არის პატრიარქობა, რა. Mosuli ak aris chvens gverdit, kho es tsavikitkhet. Kho ro iqos gartqmashi ra aris patriarkoba am kveqanas daetqoboda. Bicho, 20 tselitsatshi moakherkha Tamarma gabtsqineba da 46 tseli moqtsa ghmertma da veraperi ver gaakete. Pirikit sibnelashi tsaiqvane akhauroba. Kargi ra magis dedavatire ra. Tamarma rogor unda gajobos shen patriarko averti gekitxebi ra. Kai, tsavedi ekha megobrebo dafarulia magi da bolo jamis tsin gamochde. Bicho, ai ekha vin aris dafaruli Tamari? Da bolo jamis dros gamochdeba. Rashi gvchirdeba mashi tu gamochdeba, ekhla tu ar aris ak. Rashi gvchirdeba magis dafaruloba da mere gamochena, gamagebine. Ai gejebi khar tken egre vintsa vints pikrobs, is mova rogor tskhali beri. Vin kali beri magazi ara mak saubari, mqdari kali mova ise. Kristes tsotskhali khalkhi shirdeboda meti da shen meubremi gamochdeba dafarulia da is ro dauzakheben Tamar gamodi gamodi abaket modi modi kho ai ekhla shen dadgebi gamochdi. Tkven gijebi khart ra chota ra. Da ra ro gamochdeba mere magisi ghuatsle ra ikneba ro iqo sadgasa ijda da ekhla dauzakhes da gamovita. Ah, oui, dis-là.